საღამოშვიდობისა საახალწლო უქმების შემდეგ სამედიცინო გადაცემა ჩემი ექიმი ისევ დაგიბრუნდათ. ჩვენ ტრადიციულად კვირის ყოველ ხუთშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. ახალი სეზონის პირველ ეთერს საკმაოდ საინტერესო და აქტუალური თემით ვიწყებთ. ჩემი ექიმი დღეს თირკლმელკენჭოვან დაავადებებზე გესაუბრებათ. სტუდიაში ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის უროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი მედიცინის დოქტორი მზია დიდმაინძე გვესაუბრება. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ თუ კი გექნებათ პათოლოგიის ირგვლივ შეკითხვა, დაარეკეთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25. საღამოშვიდობისა, ქალბატონო მზია, ძალიან მიხარია, რომ მოკლედ გამონახეთ ჩემი ექიმისთვის დრო და ხართ დღეს ჩვენს სტუდიაში. უკვე თუ არ ვცდები მეორედ ჩემთან გადაცემაში. გადავალ კითხვა-პასუხზე მოკლედ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ალბათ არის ქრონოლოგიურად თანმიმდევრულად რომ დავიწყოთ გამომწვევებზე, ვისაუბროთ და შემდეგ უკვე გართულებებზე, მკურნალობაზე და ასე შემდეგ. ხშირად ნივთიერებათა ცვლის მოშლა არის ხოლმე ერთ-ერთი მიზეზი. ასე ვიცით, ზოგადად ეს ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული მიზეზია, რაც მოსახლეობაში და ჩვენ არასპეციალისტებს გვაქვს. რა და რა გამომწვევი შეიძლება გახდეს და ყველაზე მეტად რომელია ამ შემთხვევაში? მადლობთ მოწვევისთვის. ნამდვილად მივესალმები იმას, რომ დღეს ჩვენ ამ თემას ვიხილავთ, იმიტომ რომ სანამ მიზეზებზე გადავიდოდეთ, მინდა ორი-ორი სიტყვით მოგახსენოთ, რატომ ვაკეთებ აქცენტს შარდკენჭოვან დაავადებაზე დღეს და რა მინდა გითხრათ ამითი. ანუ ჩვენი რეგიონი საქართველო მიეკუთვნება ენდემურ ზონას ამ დაავადებისთვის. მსოფლიოში ბევრია ასეთი გეოგრაფიული ტერიტორია და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ რეგიონებში დაავადებას ფაქტიურად აქვს ეპიდემიური ხასიათი. თუმცა მოგეხსენებათ, რომ ეს არ არის ინფექციური დაავადება და არც გადამდები დაავადება. ანუ იმდენად ხშირად გვხვდება, როგორც ეპიდემიის დროს გვხვდება ნოზოლოგია. ეს ძალზედ ყურადსაღებია ჩვენთვის, ქართველებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოში და მიმდებარე ტერიტორიებზე ცხოვრობთ, იმიტომ რომ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს იმას, რომ გარემო პირობები, გარემო ფაქტორები არის ხელშემწყობი ამ დაავადების ჩამოყალიბებისათვის. შესაბამისად, რისკები მაღალია და მეტი სიფრთხილეა საჭირო და გარკვეული წესების და ნორმების დაცვა. მინდა ასევე გითხრათ, რომ უროლოგიურ პაციენტებში შარდკენჭოვან დაავადებაზე მოდის 30%-ზე მეტი. ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ეს დაავადება ნებისმიერ ასაკში გვხვდება ბავშვობიდან ხანდაზმულობამდე. და რაც შეეხება სქესს, მამაკაცებში სამჯერ უფრო ხშირად ვიდრე ქალბატონებში. დაავადებას ქალბატონზე თან გაგაწყვეტინებთ, ან მე რომ ვუპასუხოთ ხო რა თქმა უნდა. აუცილებლად გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე, უბრალოდ მიზეზებთან დაკავშირებით მინდა აქვე ვთქვა, რომ ხშირად პაციენტებიც, რომელთაც პირველად აქვთ თირკმლის ჭვალის შეტევა და გაუგნებული არიან ამ მდგომარეობით და უკვირთ რატომ, საიდან არასდროს არაფერი არ მაწუხებდა, საიდან გაჩნდა ეს კენჭი, ძალიან რთულია ერთი წინადადებით ამ კითხვას უპასუხო, იმიტომ რომ დაავადება არის პოლიეთიოლოგიური, ძალიან ბევრი მიზეზი აქვს მას და რა თქმა უნდა დაგეთანხმებით, რომ ნივთიერებათა ცვლის დარღვევა არის ერთ-ერთი მიზეზი. თირკმელი მოგეხსენებათ არის ორგანო, რომელიცაც ორგანიზმიდან გამოაქვს შლაკები შარდის სახით. ნუ შარდი შეიცავს იმ ნარჩენ პროდუქტებს, რომელიც ცხოველმყოფელობის შედეგად წარმოიშობა. ასევე მედიკამენტებიც გამოიყოფა შარდთან ერთად. თირკმელი არეგულირებს წყლის ბალანსს, მინერალური ნივთიერებების ბალანსს, ელექტროლიტების ბალანსს, იცავს ორგანიზმის შინაგანი გარემოს მუდმივობას. ასევე მას აქვს ენდოკრინული დატვირთვა, ასევე მას აქვს მეტაბოლური დატვირთვა, ასე რომ მას სერიოზული როლი უჭირავს ადამიანის ჯანმრთელობის საქმეში. შესაბამისად, თუ კი თირკმელი ზიანდება და ის ვერ ასრულებს თავის ფუნქციას, რაც მე ხა ჩამოთვალე, ყველა მიმართულებით გვაქვს პრობლემა. ფაქტორები, რომელიც ხელს უწყობენ კენჭის წარმოქმნას, ეს არის არა ჯანსაღი კვება, ეს არის ჭარბი წონა, ეს არის არასაკმარისი რაოდენობით სითხის მიღება, ინფექციები ქრონიკული საშარდე გზების, ანატომიური დეფექტები, შეძენილი ან თანდაყოლილი ისეთი ანომალიები, რომლებიც შარდის დინებას აფერხებს. რა თქმა უნდა, ნივთიერებათა ცვლის დარღვევა, ეს არის ძალიან რთული ჯაჭვური რეაქციები და ნივთიერებათა ცვლის დარღვევა მარტივად გასაგებ ენაზე რო ვთქვათ მაყურებლისთვის, ეს არის პრაქტიკულად შეცდომა მეტაბოლიზმში და ამ შეცდომის შედეგი
რომელიღაც ფერმენტის, ენზიმის უკმარისობის, ტუბულოპათიის ფონზე პროდუქტი წარმოიშვება მცდარი და ეს არის ის მარილები და ნალექი, რომლისგანაც შემდგომში შემდება კენჭი. ანუ არ უნდა იყოს ამ რაოდენობით გაჯერებული შარდი ნალექით, მარილოვანი კრისტალებით და როცა ეს დარღვევა ხდება ნივთიერებათა ცვლაში, შესაბამისად ეს პროდუქტი უკვე ჭარბად გვაქვს და სწორედ აი ეს არის საშენი მასალა კენჭისთვის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა მემკვიდრული დაავადებები, გენეტიკური განწყობა, ანუ შეიძლება ადამიანს თაობიდან თაობას გადაეცეს ეს პრობლემაც. ანუ ხა მე თითქმის 6-7 მიზეზი ჩამოვთვალე, ეს რომ ნივთიერებათა ცვლის დარღვევა არის ერთ-ერთი მიზეზი. და არსებობს კონკრეტული ფაქტორი, რომელიც აუცილებელია ამისთვის, რომ კენჭი წარმოიქმნას. ეს არის პირველ რიგში მარილებით და ნალექით გაჯერებული შარდი. ანუ ამას ჰიპერსატურაციას ვეძახით ჩვენ. მეორე, როცა ორგანიზმში არის დეფიციტი, ბუნებრივი კენჭის წარმოქმნის საწინააღმდეგო ნივთიერებების, ეს არის ციტრატები, პიროფოსფატები და მესამე ქრონიკული ინფექციები და შარდის პასაჟის, ანუ მისი გადაადგილების ზედა საშარდე გზებიდან შარდის ბუსტისკენ ამ დინების დარღვევა, დაბკოლება. აი ეს სამი აუცილებელი პირობაა და როცა ეს ყველაფერი თავს იყრის და გარდა ამისა შესაძლებელია რომ დავუშვათ პრევენციის მიზნით რაღაც გამოკვლევები ჩავიტაროთ და დავადგინოთ იგივე ეს ფოსფატები თუ სხვადასხვა ნივთიერებების რაოდენობა ორგანიზმში, ოდენობა განსაზღვროთ და თუ გვაკლია დავუშვათ რაღაცა დავეხმაროთ ორგანიზმს იმით რომ რაღაც პრევენცია მოვახდინოთ ამ კენჭის. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა როცა კარგად არის ადამიანი არ მიმართავს ექიმს, როცა არაფერი არ აწუხებს და ზუსტად ამით დავიწყე მე რომ ჩვენ ისეთ ზონაში ვცხოვრობთ და იმდენი მავნე ზემოქმედებაა ჩვენზე ნიადაგის შემადგენლობა, წყლის შემადგენლობა, თავისებურება ჩვენი კლიმატის, ტემპერატურული რეჟიმი ჩვენი, კვების თავისებურება. ანუ ეს ყველაფერი არის გარემო ეგზოგენური ფაქტორები, ხელშემწყობი ამ დაავადებისთვის და იმის გათვალისწინებით, რომ ამ რეგიონში ვცხოვრობთ, აუცილებელია პროფილაქტიკური გამოკვლევა ჩაიტეროს ყველა ადამიანმა, განსაკუთრებით იმ პიროვნებებმა, რომლებიც ახლონათესავებს ჰქონდათ ეს პრობლემა და შეიძლება მემკვიდრეობით გადმოვიდეს. ეს ძალიან მარტივი გამოკვლევებია. ჩვეულებრივი შარდის საერთო ანალიზი, ულტრასონოგრაფია, ანუ ეხოსკოპია, რაც არაინვაზიური უმკვნეულო მეთოდია და თუ კი თქვათ, იქ თანხლების სხვა პრობლემებია, უნდა ჩაბარდეს თქვათ შარდის სისხლის ანალიზი, სხვადასხვა მიმართულებით, კრეატინინის განსაზღვრა, სხვადასხვა მეტაბოლური დარღვევების აღმოსაჩენად სპეციალური ანალიზები, მაგრამ ზოგადად აი პირველი ორი რაც ვთქვი, ეს არის მარტივი მეთოდი, რომ დავადგინოთ, არის კენჭი, არ არის თუ გვაქვს მიდრეკილება ანალიზის მიხედვით იქეთკენ რომ ხვალდაზე გქონდეს ასეთი ხიფათები. გასაგებია და აი ამ ცისტინური ფოსფატური, აი ამ ნივთიერებების ნაკლებობის შედეგად განსხვავებულია ფორმებიც, ხო, სახეობებიც, აი ამ კენჭების შემადგენლობის მიხედვით განსხვავდება, რა თქმა უნდა, ყველაზე ხშირად ხდება კალციუმის შემცველი კენჭები, ოქსალატები, ფაქტიურად 75% შემთხვევაში, შემდეგ მოდის ურატები, ეს არის შარდჟავა კრისტალებისგან ნაგებული კენჭები, დაახლოებით 10% შემთხვევაში და დანარჩენ შემთხვევებში ეს არის სტრუვიტული კენჭები, ეგრეთ წოდებული ინფიცირებული ინფექციური კენჭები, განსაკუთრებით მარჯნისებური დიდი ზომის კენჭები, პლუს ცისტინური კენჭები, კარბონატული კენჭები, ფოსფატური კენჭები, ანუ ყველაზე ხშირად ეს არის კალციუმის ოქსალატები. რა თქმა უნდა, კენჭები განსხვავდება ერთმანეთისგან ზომითაც. აქ დიდია ვარიაბელობა 5 მმ-დან დაწყებული, თქვათ 6-8 სანტიმეტრამდეც კი შეიძლება იყოს. ასე რომ ქიმიური შემადგენლობა კენჭების დამოკიდებულია სწორედ იმ დარღვევებზე ნივთიერებათა ცვლაში, რაც მიმდინარეობს და ის კონკრეტული სახე დარღვევის განაპირობებს კენჭის ქიმიურ შემადგენლობას. კი ბატონო, თუმცა ქალბატონზე მე ასე წარმომიდგენია, რომ ვიდრე კენჭად ჩამოყალიბდება, არის რაღაცა ნაშალი ფორმით, ხო, ძალიან კარგად ჩანს შარდის ანალიზში. რატომ არის შეუძლებელი მისი შემჩნევა, თუ უბრალოდ არ ვაქცევთ ყურადღებას ან შესაძლოა ყრუტკივილით ხასიათება და დიდად ადამიანი არ აქცევს ყურადღებას, რომ ვიდრე კენჭად უფრო გართულებულ ფორმას მივიღებთ, აი მანამდე რაღაცა უშველოდ. სწორედ ამაზეა ლაპარაკი, რომ პროფილაქტიკური გამოკვლევები აუცილებლად უნდა ჩატარდეს იმის დასადგენად, რამდენად მაღალია რისკი სამომავლოდ კენჭის გაჩენის. ეხლა კრისტალები და ნალექი შარდში არანაირ სიმპტომებს არ იწვევს, ერთადერთი შარდის ანალიზში შეიძლება იყოს ცვლილებები, თორემ ეს არ იწვევს ტკივილს. საერთოდ შარდკენჭოვან დაავადებას არ აქვს სპეციფიური კლინიკური სურათი. ის შეიძლება საერთოდ არ გამოვლინდეს მთელი ცხოვრების მანძილზე, ამ დროს პაციენტი იყოს მატარებელი კენჭების, მაგრამ არასდროს არ ჰქონდეს მათ ისეთი ტკივილი, რომ მიმართოს ექიმს და მეორე მხრივ შეიძლება ერთადერთი ძალიან მცირე ზომის კენჭი ჰქონდეს პაციენტს და
აუტანელი ტკივილით მოვიდეს ემერჯენსის განყოფილებაში და ეს ტკივილიც ხანდახან ძალზე ძნელად იხსნება. ამიტომ კლინიკური სურათი დამოკიდებულია გულისრევა, რაღაცა ხშირი შარდვა. ეხლა მოგახსენებთ, ანუ შეიძლება აბსოლუტურად უმტკივნეულოდ იყოს, შეიძლება რაღაცა ქრონიკული ყრუხასეთის ტკივილი პერიოდულად აწუხებდეს პაციენტს, მაგრამ მას ყურადღებას არ ამჩნევდეს და შეიძლება ძალიან მწვავე ტკივილი იყოს, რასაც ჩვენ თირკმლის ჭვალს ვეძახით, ანუ კენჭის გავლას ხალხურად. რაზეა დამოკიდებული იქნება თუ არა ტკივილი და რამდენად ინტენსიური იქნება ტკივილი. ეს დამოკიდებული იმაზე იწვევს თუ არა ეს კენჭი ზედა საშარდე გზებში ობსტრუქციას, ანუ შარდის შეგუბებას. თუ კი კენჭი დევს თირკმლის ფიალაში და არ გადაადგილდება, შარდის დინებას ის ხელს არ უშლის, პაციენტს არანაირი ჩივილი არ აქვს, მაგრამ საკმარისია კენჭი წამოვიდეს და სპონტანურად დაიწყოს გამოძევება შარდსაწვეთში, გადაადგილდეს, იქ რა თქმა უნდა ძალიან ვიწრო ორგანოა ეს ჩაკეტავს შარდის დინებას, შესაბამისად გადაივსება მენჩფიალოვანი სისტემა და იწყება აუტანელი ტკივილი, იმიტომ რომ მაღალი წნევა იქმნება თირკმელში და რაც აღიზიანებს ნეირორეცეპტორებს, ბარორეცეპტორებს და ასეთი ტკივილი მართლაც ითხოვს ხანდახან ნარკოტიკული ანალგეტიკის გაკეთებასაც კი იმდენად ძლიერია. ანუ იგივე თუნდაც უკურიაქცია რაღაც გარკვეული სახეობის საკვებზეც თირკმლის შემთხვევაში, თირკმლის კენჭოვანი პათოლოგიების შემთხვევაში არ არსებობს. უშუალოდ როგორც განსხვავებით ნახველისგან მაგალითად. ალბათ თქვენ გინდათ ვკითხოთ, თქვათ რაღაც საკვების მიღებასთან კავშირში შეიძლება უცებ დაეწყოს ადამიანს ტკივილი თირკმელში. ნუ საკვები რა თქმა უნდა ჯერ კუჭნაწლავის ტრაქტში ხდება და პირდაპირ თირკმელთან კავშირში არ არის, მაგრამ არის ესეთი გამაღიზიანებელი ნივთიერებები, მაგალითად შებოლილი სხვადასხვა პროდუქტი, კონსერვირებული პროდუქტი, რომელიც კონსერვანტებს შეიცავს, ცხარე, ზედმეტად ცხოველური ცხიმებით გაჯერებული საკვები, აი ასეთმა საკვებმა შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული გაღიზიანება. დიახ. და ეს შეტევებს ახლავს ხოლმე თავისებურად რაღაცა რიგი გართულებებიც, მათ შორის ტემპერატურის მატებაც და ასე შემდეგ. აი ამ დროს რა შეიძლება იყოს პირველადი დახმარება დაუშვათ და მიზანშეწონილია თუ არა სიცხის დამწვევი პრეპარატების მიღება თუ უბრალოდ გამაყუჩებლების თუნდაც. მოგახსენებთ, ანუ თირკმლის ჭვალი როგორც აღნიშნეთ, ეს არის მწვავე ტკივილი თირკმლის პროექციაში, რომელიც უეცრად იწყება, ის გაუსაძლისია. გაუტკივარება სპეციალურად თუ არ გაკეთდა ასეთი ტკივილი თავისით, როგორც წესი არ იხსნება და პაციენტი აუცილებლად მიმართავს ექიმს, გადაუდებელ სამსახურს. მაგრამ ტკივილთან ერთად მას ახასიათებს გულისრევის და ღებინების შეგრძნება, ხშირად მოშარდის აქტის დარღვევაც, გახშირებული შარდვა და რაც შეეხება ტემპერატურას, თუ კი თირკმლის ჭვალის ფონზე პაციენტს ეწყება სიცხეანობა, ეს არის ძალიან ცუდი საშიში სიმპტომი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს თირკმლის ანთებითი პროცესის დასაწყის და შეგუბების ფონზე ინფექციური გართულება არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში მდგომარეობა უროლოგიაში, როდესაც აუცილებლად უნდა ჩაერთოს ექიმი და ჩაერთოს არა მარტო მედიკამენტოზურად, აქ უკვე სპეციალური манипуляციებია საჭირო იმისთვის, რომ აღადგინოს შარდის პასაჟი, კათეტერიზაცია, სტენტირება და უკვე კენჭზე აღარ ვფიქრობთ, იმდენად საშიშია ინფექციური გართულება, ანუ წვავე პიელონეფრიტი, რაც ობსტრუქციის ფონზე შეიძლება დაიწყოს. აქ უკვე მთავარია ეს პროცესი. თირკმლის ანთებას რასაც ვეძახით პოპულარულ ენაზე. კი, მაგრამ თირკმლის ანთებაც სხვადასხვანაირი არსებობს. როდესაც მეორადია ის და კენჭოვანი დაავადების ფონზე იწყება, ეს არის ძალიან საშიში სიმპტომი და მდგომარეობა და აუცილებელია რომ ექიმს მიმართოს პაციენტი. ეს პიელონეფრიტიც ხო რაღაც სტადიებად იყოფა? პიელონეფრიტი სტადიებად ალბათ არა, მაგრამ იყოფა სხვადასხვა ფორმებად, არის მწვავე პიელონეფრიტი და არის ქრონიკული პიელონეფრიტი. დიახ. ნუ პიელონეფრიტი შეიძლება დამოუკიდებლად ჩამოუყალიბდეს ადამიანს ყოველგვარი კენჭოვანი დაავადების გარეშე, მაგრამ როცა კენჭოვანი დაავადება, იქ ყოველთვის არის ქრონიკული ინფექცია და ქრონიკული პიელონეფრიტი. წელის არეში გადადის ტკივილი და შეიძლება ძალიან ტკივილი არ არის ამის მაჩვენებელი, ამის მაჩვენებელი არის შარდში ბაქტერიების, ლეიკოციტების არსებობა, პერიოდულად სიცხეანობა, თანდათან პიელონეფრიტის ფონზე თირკმელი უფრო მეტ ზიანს განიცდის და სწრაფად დგება ის პერიოდი, როდესაც თირკმლის უკმარისობაზე ვსაუბრობთ, ანუ კენჭოვანი დაავადების ფონზე პიელონეფრიტი, ეს არის კალკულოზული პიელონეფრიტი და მძიმე პათოლოგია, რომელსაც განსაკუთრებული მიხედვა ჭირდება. თუმცა შესაძლოა ექიმთან მიმართვის შემდეგ რაღაცა გამოდევნა მოხდეს იგივე კენჭის, მაგრამ გართულებები მაინც დარჩეს, ხო, ქაბატონზე იგივე პიელონეფრიტის შემთხვევაში. აუცილებელია რა ყველა პაციენტს, ვისაც ვთქვათ, უეცრად დაიწყო. ეგრეთ წოდებული, რასაც უწოდებთ კენჭი დაბადა, ხო, ძალიან პოპულარულ ენაზე რომ ვისაუბროთ, თუმცა მაინც რჩება ტკივილები, რაღაც გარკვეული რისკები მაინც არსებობს შემდგომშიც.
თუ ეს ერთადერთი კონკრემენტი იყო და ის სპონტანურად დამოუკიდებლად გამოძევდა, არანაირ კვალს ის არ ტოვებს სამომავლოდ. ანუ პრაქტიკულად იმ მომენტში შეიძლება შარდში იყოს მცირე ცვლილებები, თქვათ ერითროციტები, რასაც თქვათ სისხლის კვალი ჰქვია, მაგრამ სხვა გართულებები ამას ნაკაწრები, როდესაც თქვათ წახნაგოვანია კენჭი. თუ კი კენჭის გავლას ახლავს სისხლიანი შარდის არსებობა, ეს არ არის განპირობებული იმით, რომ კენჭი რაღაცას კაწრავს და თქვათ ჭრის. აქ მიზეზი სისხლდენის არის ის, რომ თირკმელში რომ მაღალი წნევა შეიქმნა და გადაივსო თირკმელი. შესაბამისად, ამან დააზიანა თირკმლის ფორნიკალური აპარატის კაპილარები, ანუ კაპილარის კედლები გაიხსნა და იქედან შეერია სისხლი და არა იმიტომ, რომ კენჭი თქვათ დადის და რაღაცას კაწრავს. ეს ცოტა სხვა მექანიზმი, ასე რომ თუ კი პაციენტს ერთადერთი კენჭი ჰქონდა და მან სპონტანურად გამოაძევა, ეს ნიშნავს, რომ იმ მომენტში პრობლემა სრულიად მოიხსნა და რაღაც განსაკუთრებული მკურნალობა არ ჭირდება, თუმცა მეთვალყურეობა სჭირდება, ფიტოპრეპარატებს ნიშნავს ჩვენ ამ შემთხვევაში, მაგრამ საერთოდ მინდა ვთქვა, რომ იმის გათვალისწინებისთვის ეს ქრონიკული დაავადება. არც ოპერაციით, არც დისტანციური თოტრიფსით, არც ენდოსკოპიური ჩარევით ეს დაავადება არ რჩება. ამ ჩარევით არსებული კონკრეტული პრობლემა შეიძლება მოიხსნას, მაგრამ ყველა პაციენტს, ვისაც ერთხელ მაინც ჰქონდა კენჭი, ან დაბადა, ან ვერ დაბადა, ყოველ შემთხვევაში დაფიქსირდა ეს, სჭირდება მუდმივი მეთვალყურეობა და მკურნალობა, იმიტომ რომ დაავადება არის მორეციდივე და ყოველ თავიდან შეიძლება გაჩნდეს ახალი პრობლემა და ამიტომ აუცილებელია ყურადღება მანამ სანამ გაჩნდება ეს კენჭი. მაშინაც კი თუნდაც თუ კი მოუფრთხილდებით ერთხელ უკვე ნამკურნალე ორგანოს. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ყოველთვის გარდაიქმნება ხოლმე ქვიშა, კენჭად, თუ ნალექი რაც არის თირკმელში? არა, რა თქმა უნდა, ყოველთვის არა და ძალიან სწრაფად გარდაიქმნება ეს ნაწილაკები კენჭად, თუ კი გვაქვს წყლის და მინერალური ბალანსის დარღვევა, ელექტროლიტური ბალანსის დარღვევა, შარდის რეაქცია, ეგრეთ წოდებული pH-ი თუ შეცვლილია, თუ არის ინფექცია ქრონიკული, ეს ძალიან უწყობს ხელს სწრაფად კენჭის შენებას. და რა თქმა უნდა, ისევ და ისევ რაღაცა ისეთი ანომალია თანდაყოლილი ან შეძენილი დეფექტი, რომელიც აბრკოლებს შარდის გამოყოფას საშარდე სისტემიდან. აი ამ პირობების ფონზე ნამდვილად გარდაიქმნება ეს კრისტალები შემდგომში კენჭად. ბატონო, ჩვენ გადაცემის დასაწყისში თქვენ ახსენეთ, რომ მამაკაცებში თუ არ ვცდები, სამჯერ უფრო მეტად გვხვდება ხოლმე კენჭოვანი დაავადებები. რატომ მაინცა და მაინც არის ესეთი მამაკაცებში სტატისტიკა ასეთი მაღალი? დიახ, ასეთია სტატისტიკა. ნამდვილად, ეხლა ყველა ის მიზეზი, რომელიც ქალბატონებს აქვს რა თქმა უნდა მამაკაცებსაც, მაგრამ ამას კიდე ემატება ის, რომ მამაკაცების ენერგეტიკული ხარჯვა გაცილებით მეტია. ანუ ისინი მეტ ენერგიას ხარჯავენ. ფიზიკური შრომა მეტი უწევთ. შესაბამისად, ვერ ახერხებენ აი ამ დანაკარგის, სითხის დანაკარგის ადეკვატურად შევსებათ. ანუ გაუწყოვნებისკენ მიდრეკილება მამაკაცის ორგანიზმში უფრო მეტია, იმიტომ რომ მეტი დატვირთვა და მეტი ენერგეტიკული ხარჯვა. ეს ერთი. მეორე, მამაკაცებს გარკვეული ასაკიდან აქვთ უკვე ეს პრობლემა ცნობილია ჩვენი მოსახლეობის პროსტატასთან დაკავშირებული დაავადებები, რაც რა თქმა უნდა აბრკოლებს შარდის გამოყოფას შარდის ბუშტიდან და ნარჩენი შარდის სიმპტომის გაჩენას იწვევს და სწორედ ამ შემთხვევაში უჩნდებათ კენჭები შარდის ბუშტში. შესაბამისად, მამაკაცებს 90% შემთხვევაში უჩნდებათ, ანუ ქალებისგან განსხვავებით 9-ჯერ უფრო ხშირად უჩნდებათ კენჭი შარდის ბუშტში, ვიდრე ქალბატონებს. შესაბამისად, ამის ხარჯზეც ზოგადად რაოდენობა გაზრდილია. ანუ მათ მეტი პრობლემები და მიზეზები აქვთ იმისთვის, რომ კონდეს შარდის პასაჟის დარღვევა გარკვეული ასაკიდან. თამბაქოც პირდაპირ ვერ ვიტყოდი, მაგრამ ალკოჰოლი ნამდვილად არის ერთ-ერთი ხელშემწყობი. მარილიანი საკვები, შაქარი. კი ბატონო. რაოდენობით ვთქვათ, ვინმე არის ამის მოყვარული და ასე შემდეგ მე ალბათ პროფილაქტიკაზე ცოტა მოგვიანებით. აუცილებლად, იმიტომ რომ მე მგონი, ვისაც გამოუცდიან ერთხელ მაინც ქონია თირკმლის კენჭოვანი დაავადებების პრობლემა ან აქვს მეტნაკლებად იცის მაინც პათოლოგიის მიმდინარეობა, გამომწვევებიც და ასე შემდეგ, უფრო საინტერესოა, მე ვფიქრობ, ახლა უკვე მაყურებას ვესაუბროთ დიაგნოსტირებაზე და რა თქმა უნდა, მე გადაცემის მეორე ნაწილში უკვე მკურნალობაზე და ასე შემდეგ. რა ძირითადი სადიაგნოსტიკო საშუალებები არსებობს დღეს თანამედროვე მედიცინაში უროლოგები ყველაზე უფრო მეტად აპრობირებული მეთოდი, რომელსაც შარდკენჭოვანი, თირკმელკენჭოვანი დაავადებების სადიაგნოსტიკოდ იყენებთ ხოლმე. მინდა გითხრათ, რომ შარდკენჭოვანი დაავადების დიაგნოსტიკა არ წარმოადგენს დიდ სირთულეებს. არის რუტინული გამოკვლევები, რომელიც გვეხმარება ამ შემთხვევაში დიაგნოზის დასმაში. პირველ რიგში ეს არის მარტივი ვიმეორებ შარდის ანალიზი, ულტრაბგერითი კვლევა საშარდე სისტემის
ძალიან პოპულარულია რენტგენოლოგიური კვლევა, როდესაც ჩვენ ორგანიზმის სპეციალურად შეყვავს კონტრასტული ნივთიერება, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას თირკმლის ფუნქციურ შესაძლებლობებთან დაკავშირებით, თირკმლის, თქვათ, მენჩფეოვანი სისტემის დეფორმაციასთან დაკავშირებით, არის თუ არა შეგუბება, მდებარეობა კონკრემენტების, როგორია მათი ფორმა და ოქროს სტანდარტი ამ დაავადების დიაგნოსტიკაში ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფია, იმიტომ რომ აქ პრაქტიკულად რენტგენოლოგიური კვლევების შესაძლებლობები, ულტრაბგერითი კვლევების შესაძლებლობები აქ კომბინირებულად გვაქვს და ავსებს ერთმანეთს და პრაქტიკულად გარდა იმისა, რომ ჩვენ კომპიუტერული ტომოგრაფით შეგვიძლია გავაკეთოთ დასკვნა თუ როგორი ფუნქციონალური შესაძლებლობები აქვს თირკმელს, თქვათ, როგორია შარდის პასაჟი, კენჭების ზომები თავისთავად, ახლომდებარე სხვა ქსოვილებში ხომ არ არის პრობლემა, თირკმლის პარენქიმის, თქვათ, ზომები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ კომპიუტერული ტომოგრაფით შეიძლება განისაზღვროს კონკრემენტის, ანუ კენჭის სიმკვრივე. რაც ჩვენ აუცილებლად ჭირდება იმისთვის, თვისების არა, სახეობა, აი რენტგენის და ულტრაბგერითი კვლევის თანხვედრით ჩვენ შეგვიძლია თქვათ, ეს კენჭი კალციუმის შემცველია თუ არა. იმიტომ რომ კენჭები, რომელიც არ ჩანს რენტგენოლოგიური კვლევით, ანუ არ შეიცავს კალციუმს, ძალიან კარგად ექვემდებარება კონსერვატულ თერაპიას. ანუ არსებობს პრეპარატები, რომლის მიღებითაც ჩვენ შეიძლება მოვახდინოთ ქიმიური ლიზისი კონკრემენტის, ანუ პრაქტიკულად კონკრემენტი თანდათან იკლებს ზომაში და სრულიადაც ქრება. ანუ აი რომ ჩამოვყალიბდეთ, რომელი შემადგენლობისაა ეს კენჭი, როგორია, ექვემდებარება თუ არა ასეთ მკურნალობას, სწორედ საჭიროა გაკეთდეს რენტგენოლოგიური კვლევაც და ულტრაბგერითი კვლევა, მაგრამ დავასრულებ კომპიუტერულ ტომოგრაფიასთან დაკავშირებით, ანუ როდესაც ჩვენ პაციენტს უგეგმავთ სამომავლოდ კონკრემენტის ექსტრაკორპორალურ, ანუ დარტყმითი შოკური ტალღებით დეზინტეგრაციას, ანუ დაშლას, დაფშვნას, ლითოტრიფსია ჰქვია ამ მეთოდს, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ დაისრულება თუ არა ეს კენჭი. ანუ ზუსტად კომპიუტერული ტომოგრაფიის მონაცემებით ჩვენ შეგვიძლია ეს სიმკვრივე განსაზღვროთ და პაციენტს ვთქვათ, მეტი ალბათობით უთხრათ, რომ ეს მეთოდი წარმატებული იქნება, ან საერთოდ ავიცილოთ ეს მეთოდი და გადავიდეთ სხვა მეთოდზე. ძალიან საინტერესოა. როდის კეთდება რენტგენოლოგიური კვლევა, როცა ეს თქვათ ულტრაბგერითი გამოკვლევები არ გაძლევთ სათანადო ინფორმაციას თუ ანუ რა განსხვავებული ინფორმაციას იღებთ ხოლმე აი ამ ორი ულტრაბგერითი კვლევით ვიდრე ტომოგრაფიამდე მიხვალთ, იმიტომ რომ ტომოგრაფია მე ვფიქრობ უკვე ბოლო სტადია. რატომ? დღეს უკვე შესაძლებელია რომ არა, ეხა პირდაპირ არა, მაგრამ ანამნეზის გათვალისწინებით წარსულში თქვათ რა სიტუაცია იყო, გარკვეული ინფორმაცია როცა გვაქვს, თქვათ კომპიუტერული ტომოგრაფია დავნიშნოთ, იმიტომ რომ მეტი ინფორმაცია მივიღოთ განსაკუთრებით რაც გითხარით, ანუ შემდგომში მკურნალობის ტაქტიკის განსაზღვრის მიზნითაც. ეხა შესაძლებლობები ყველა მეთოდს აქვს შეზღუდული, ხო? აი, ულტრაბგერითი კვლევით ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი შემადგენლობის კენჭის დანახვა. მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია შევაფასოთ, როგორ ფუნქციონირებს ეს თირკმელი. რა ხდება ქვედა საშარდე გზებში, როგორია მისი ანატომია. სწორედ ამ ინფორმაციას გვაძლევს უკვე რენტგენოლოგიური კვლევა. ჩვენ უკვე შეგვიძლია შევაფასოთ ფუნქციონალური შესაძლებლობები თირკმლის, ფორმა, ანატომია უფრო ვთქვათ, წარმოსახვითია რენტგენოლოგიურ კვლევაზე და რაც მთავარია, განსაზღვროთ ეს კენჭი რენტგენ პოზიტიურია თუ ნეგატიური და შემდგომში რა გზით წავიდეთ, ანუ კონსერვატული მკურნალობით თუ ვთქვათ, ოპერაციული ან ენდოსკოპიური, ვთქვათ, ან ექსტრაკორპორალური. თუმცა შესაძლებელია, რომ რაღაცა ქირურგიის გარეშეც მოკლედ კონკრეტულ შემთხვევებში მოხდეს მკურნალობა, რა თქმა უნდა, ქირურგია დღესდღეობით თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს იმის საშუალებას მედიცინაში, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ოპერაციების რაოდენობა, ღია ოპერაციების რაოდენობა, ეს დიდი ბედნიერებაა, იმიტომ რომ საქართველოში ნამდვილად საამაყოა, ითქვას ის, რომ ყველა საშუალება არსებობს იმისთვის, რომ კენჭის გამო ადამიანი არ გაიჭრას, მარტივად რომ ვთქვათ. ანუ აქ არის კონსერვატული მკურნალობის მეთოდები, თავისთავად, როცა ეს მორგებულია ენდოსკოპიური მკურნალობის მეთოდები, როცა ჩვენ შეგვიძლია საშარდე გზებში რეტროგრადულად, ანუ ბუნებრივი ურეთრიდან შესვლა და კონკრემენტის, ვთქვათ, კონტაქტურად დაშლა ვაწარმოოთ. ასევე შეგვიძლია ჩვენ კანიდან შევიდეთ პირდაპირ თირკმელში წელის მიდამოდან და იქ დავშალოთ კენჭი უკვე ვიზუალური კონტროლით, დავინახოთ და მოვახდინოთ მისი დეზინტეგრაცია. ასევე არაჩვეულებრივი მეთოდია, მასაც თავისი ჩვენებები აქვს, ექსტრაკორპორალური ლითოტრიფსია, როცა შოკური ტალღების ზემოქმედებით ყოველგვარი ინვაზიის გარეშე ხდება ამბულატორიულად, ფაქტიურად კენჭის დაშლა.
ანუ კი ბატონო, სტაციონარზეც ეს არა. აი ამ კურნალობის მეთოდებზე რეკლამის შემდეგ აუცილებლად ვისაუბრებთ. მე გამომრჩა მეკითხა და პრინციპში ამ კითხვის შემდეგ ჩვენ გავალთ რამდენიმე წუთიან შესვენებაზე. ხშირად აი თირკმლისკენჭოვანი პათოლოგიები ჩვენ ვახსენეთ, რომ შეიძლება თირკმლის უკმარისობა გამოიწვიოს და ეს იყოს ქრონიკულიც და მწვავეც და მწვავე კიდევ უროლოგები, მაგრამ როდის ცდება რა შემთხვევაში ეს უროლოგების კომპეტენციას და უკვე სხვა იქით ნოზოლოგიებში გადადის მწვავე უკმარისობაზე რამდენიმე სიტყვით გითხრათ, როდის და რა შემთხვევაში ვითარდება და უკვე რეკლამაზე. დიახ, თირკმლის მწვავე უკმარისობა ეს არის ძალიან მძიმე ურგენტული სიტუაცია, როდესაც ასწრაფო გადაუდებელ დახმარებას ითხოვს ადამიანი, იმიტომ რომ პრაქტიკულად მარტივად რო გითხრათ, ეს არის მდგომარეობა, როდესაც შარდის ბურჯში შარდი არ არის. ანუ თირკმელებიდან შარდის გამოყოფა, ჩამოსვლა შარდის ბურჯში არ ხდება და თუ ამას შარდკენჭოვან დაავადებასთან დაკავშირებით განვიხილავთ, ეს ხდება მაშინ, როდესაც ორთავე თირკმელი არის დაბლოკილი. ანუ ორთავე მხარეს შარდსაწვეთები ან მენჯის დონეზე მოხდა კონკრემენტის გაჭედვა, ანუ დაბრკოლება შარდის დინებისა. ასევე ხდება, როცა ერთადერთი თირკმელი აქვს ადამიანს, ელემენტარული კენჭის გავლაც შეიძლება დამთავრდეს თირკმლის მწვავე უკმარისობით. ხანდახან არის შემთხვევა, როდესაც ორი თირკმელია სახეზე, მაგრამ ერთი არ ფუნქციონირებს, თქვა ძველი ქრონიკული პათოლოგიების გარეშე და იმ ერთადერთ მოფუნქციე თირკმელში მოხდა ობსტრუქცია შარდსაწვეთის და პრაქტიკულად შარდის გამოყოფა უკვე აღარ ხდება და ეს არის ანურია, ანუ შარდის არარსებობა და ეს არის თირკმლის მწვავე უკმარისობა. თუ კი ჩვენ ასეთ პაციენტს არ მივეშველეთ და სასწრაფოდ არ აღვადგინეთ შარდის დინება, რა თქმა უნდა, მისი მდგომარეობა რამდენიმე საათშიც კი ძალზედ დამძიმდება და მოიმატებს აზოტოვანი შლაკების რაოდენობა სისხლში და ეს გამოიწვევს ზოგად ინტოქსიკაციას. რაც შეეხება თირკმლის ქრონიკულ უკმარისობას, ეს არის უკვე დროში, თქვათ, ესეთი დაწერილი პროცესი, როდესაც თირკმელკენჭოვანი დაავადების გამო დაზიანდა თირკმლის პარენქიმა, დროთა განმავლობაში მან დაკარგა ფუნქცია, თანდათან დაიწყო ფილტრაციის უნარის დაქვეითება, ექსკრეციის უნარის დაქვეითება და უკვე სისხლში მაჩვენებლები აზოტის მომატებულია და ამ შემთხვევაში თუ კი არის ისეთი მდგომარეობა, რომ უროლოგის ჩარევა პრობლემას ვერ ხსნის და პრაქტიკულად დაკარგული აქვს თირკმლის უნარი შემდგომში აღდგენითი, უკვე ნეფროლოგებს თხოვთ დახმარებას და უკვე პაციენტი გადადის ნეფროლოგების მეთვალყურების ქვეშ. დიახ, ხალხო, თუმცა ხშირად, როდესაც რაღაცა შეტევა არის და თვითონ პაციენტები ეჭვობენ, რომ აი შეიძლება რაღაცა პრობლემა მომდინარეობს თირკმლიდან, თვითონ წება ხოლმე რაღაცა საოჯახო მედიცინის, თუ რაღაცა შინაური მედიცინის დახმარებას და ნუ თქვა ბალახეულს და ესე შემდეგ მიღებას. თუ აძლევთ ხოლმე უროლოგები რეკომენდაციას ადამიანებს, რომ რაღაცა თვითნებურად დაეხმარონ საკუთარ თავს და რაღაცა იგივე სიმინდის ნახარშები თუ რაღაცა სხვადასხვა შინაური მედიცინა არის ხოლმე, რასაც იყენებენ ადამიანები და სპეციალისტის გვერდისავლით თვითონ გაუწიონ დახმარება თავიანთ თავს. შარდკენჭოვან დაავადებასთან მიმართებაში ძალზედ პოპულარულია ხალხური მედიცინა. და სწორედ ხალხური მედიცინის რეცეპტებზე არის აგებული ის პრეპარატები, რომელიც დღეს აფთიაქში შეიძლება შეიძინოს ნებისმიერმა ადამიანმა, ფიტოპრეპარატები, დაწყებული თირკმლის ჩაით, სხვადასხვანაირი ნაერთებით, ეხლა არ დაკონკრეტდები, ყველა ამ პრეპარატს, ფიტოპრეპარატს, იგივე რასაც შინაურს ვეძახით ჩვენ, აქვს ბუნებრივი ანთებისაწინააღმდეგო ეფექტი, ბუნებრივი შარდმდენი ეფექტი, რაც რა თქმა უნდა ხელს უწყობს მარილების, კრისტალების გამოძევებას, მაგრამ ამ პრეპარატის მიღებამდეც სასურველია რომ ექიმის კონსულტაცია მიიღოს პაციენტმა. ასეთი შემთხვევებია მაგალითად ხშირი, მოდის პაციენტი კონსულტაციაზე და გეკითხება, რომ შეიძლება თუ არა მისთვის წავიდეს საირმეში. ანუ მოგეხსენებათ, საირმე ეს ერთ-ერთი კურორტია, რომელსაც რა თქმა უნდა ძალიან ხშირად მიმართავენ ჩვენი პაციენტები და იქ არის მინერალური წყალი, რომელსაც ნამდვილად არაჩვეულებრივი ზეგავლენა დადებით შეგვიძლია მოახდინოს კენჭოვანი დაავადების ფონზე, ანუ მას აქვს შარდმდენი ეფექტი, ანთების საწინააღმდეგო ეფექტიც და რას პასუხობთ ჩვენ? თუ კი ჩვენ გამოკვლევას ჩაუტარებთ და ნახავთ, რომ მას აქვს რაოდენობრივად თქვათ დიდი რაოდენობის კენჭები, მცირე ზომის კენჭები, ჩვენ გავავთქილოთ ასეთი პაციენტი აუცილებლად და ვაკეთებთ კიდევაც ამას, რომ საირმეში წასვლის ფონზე და ამ წყლის მიღების ფონზე შეიძლება აქტიურად დაიძრას ეს კენჭები და დაიწყოს ტკივილი. კი, უკვე შედეგი რაღაცა. ანუ არის ისეთი სტადია დაავადების, როდესაც ეს თამამად შეიძლება ურჩიო პაციენტს, იგივე ხალხური მედიცინას ახლა სახლში მიიღოს, თქვათ რაღაც. ხო, მაგრამ ამ დროს შეიძლება მართლა დაიძრას. რისკებიც არსებობს, უნდა ვიცოდეთ რა ზომის კენჭი აქვს, სად არის ეს კენჭი და გავაფრთხილოთ ამასთან დაკავშირებით, რა შეიძლება მოყვეს ამას.
გასაგებია, ქალბატონზე ჩვენ რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა პრინციპში მანამდე კიდევ ერთ კითხვას, როდესაც ეს რაღაცა ტკივილები იწყება, გაუტკივარება რამე შეიძლება პირველად დახმარება რა შეიძლება აუცილებელია. ვიდრე ვთქვათ ექიმთან მოვა, ან თქვენთან მოვა პაციენტი. აუცილებელია. ეხლა ქირურგები შეიძლება იყოს, ხო? თუ ეს არ არის რაღაცა სხვა პათოლოგია, ქირურგიული მწვავემუცელი და რო არ წაიშალოს ეს სურათი, თქვათ ექიმთან მისვლამდე, რა თქმა უნდა, არ არის სასურველი, მაგრამ მე კითხვას ასე შემოვატრიალებდი, თუ კი პაციენტმა იცის, რომ მას აქვს კენჭები და იცის, გამოცდილია უკვე და ჰქონდა მსგავსი ტკივილი და დაეწყო, აუცილებლად უნდა მიიღოს გაუტკივარება, იმიტომ ის მოთმენას არანაირი აზრი არ აქვს. გაუტკივარებით არა მარტო ტკივილი იხსნება, არამედ სამკურნალო ეფექტიც აქვს, იხსნება სპაზმი, შეშიპება, ამიტომ ეს არ არის, თქვათ, დანაშაული თუ გაუტკივარებას გაიკეთებს და ჩვენთანაც როცა მოდიან პაციენტები საავადმყოფოში ტკივილს ხსნით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უკეთებთ გაუტკივარებას. თუ გაურკვეველი კლინიკაა და გაურკვეველი დიაგნოზია, რა თქმა უნდა, ჯერ უნდა დადგინდეს მიზეზი ტკივილის და მე შეიძლება თუ არა გადავწყვიტოთ გაუტკივარება ვთქვათ, მაგრამ თუ კი კონკრეტულად იცით პაციენტმა წლების განმავლობაში ეს პრობლემა აქვს და მორიგი შეტევა დაეწყო, თამამად შეიძლება, რა თქმა უნდა. გასაგებია, რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ. ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობ, სულ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, დაგველოდეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლახან შემოგვიერთდით, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი და ჩვენ დღეს თირკლმელკენჭოვან დაავადებებზე გესაუბრებით. თუ კი გსურთ დასვა თქვენთვის საინტერესო შეკითხვა თემის ირგვლივ, დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 5. გადაცემის და თქვენ შეკითხვებს ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის უროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი მედიცინის დოქტორი მზია დიდმაინძე პასუხობს. გავაგრძელებთ, ქალბატონო მზია, ჩვენ უკვე მკურნალობის მეთოდებებზე რო ვისაუბროთ, თუ რა მეთოდს გამოიყენებთ უროლოგები ამ კენჭებთან საბრძოლველად, ალბათ დამოკიდებულია ტიპზე, თუ როგორი წარმოშობის არის კენჭი. სავარაუდოდ. რა თქმა უნდა, მკურნალობის მეთოდი დამოკიდებულია კენჭის ზომაზე, მდებარეობაზე, შემადგენლობაზე. რა თქმა უნდა და იმ გართულებებზე, რომელიც შეიძლება ახდენს შარდკენჭოვან დაავადებას და იყოს სახეზე. უკვე ვთქვი და გამეორდები, რომ არსებობს კენჭები, რომელიც ძალიან კარგად ექვემდებარება კონსერვატულ მკურნალობას, ანუ მედიკამენტების ზემოქმედებით შეიძლება ასეთი კენჭები სრულიად გაქრეს და დაიშალოს და რა თქმა უნდა, შემდგომშიც საჭიროა რაღაც პროფილაქტიკური ღონისძიებების ჩატარება. მაგრამ არის კენჭები, რომლებიც ითხოვს აუცილებლად მოცილებას და აი ეს შეიძლება განხორციელდეს ყველაზე უმტკივნეულოდ და არაინვაზიურად, ეს არის ექსტრაკორპორალური ლითოტრიფსი, ანუ შოკური ტალღების ზემოქმედებით, გარეგანის ზემოქმედებით. არსებობს მეთოდები ენდოსკოპიური, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივუახლოვდეთ კენჭს, მცირე ინვაზიური ოპერაციები ჰქვია ამას და კონტაქტურად დავშალოთ ეს კენჭი და გამოვიღოთ ორგანიზმიდან და ასევე ბოლოს ეს არის ღია ქირურგია, რომლის ხვედრითი წილი აი ამ მეთოდებში ყველაზე ნაკლებია დღესდღეობით და კეთდება ღია ქირურგიული ჩარეები მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც სხვა ალტერნატიული მეთოდი არ არსებობს უფრო მძიმე სიტუაციებში. ლაპაროსკოპიული ქირურგიაც ძალიან კარგად განვითარდა ამ მიმართულებით. მედიკამენტოზურიც რომ ამოწუროთ, რა დროს შეიძლება დასჭირდეს და შესაძლებელია თუ არა, რომ რაღაცა მთელი წლის განმავლობაში გაწელილი პროცესი იყოს და თქვათ რაღაც ერთულად დაექვემდებაროს, ან არ ვიცი. დიახ, ზუსტად ურატული ნეფროლითიაზის დროს არის მედიკამენტოზური მკურნალობა ხანგრძლივი დროის განმავლობაში მინიმუმ 3-დან 6 თვემდე. შესაბამის დიეტასთან ერთად. მედიკამენტოზური მკურნალობა ასევე პროფილაქტიკური შეიძლება დაინიშნოს იმ პაციენტებში, რომლებსაც გადატანილი აქვთ გარკვეული პრობლემები და ასევე ინიშნება არაფიტოპრეპარატები მაშინ, როდესაც არის ინფექციაც შარდკენჭოვან დაავადებასთან ერთად და სხვა პრობლემებიც. ზომას თუ აქვს ქალბატონზე მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუ მხოლოდ შემადგენლობაზე, იმიტომ რომ დავუშვათ რაღაც შემადგენლობის კენჭი მედიკამენტოზურზე იშლება, რაღაც არ იშლება, თუ ეს ზომა მაინც გადამწყვეტია, იმიტომ რომ გადამწყვეტი არც ერთი ფაქტორი არ არის, არც ერთი მახასიათებელი, თქვათ, მნიშვნელობა აქვს ქიმიურ შემადგენლობას იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეთ კონსერვატულად თქვათ მკურნალოთ ამ პაციენტს თუ სხვა გზით. ზომას მნიშვნელობა აქვს, მაგალითად იმ შემთხვევაში, როდესაც ლაპარაკია, ვთქვათ, ერთ-ერთ
ჩარევაზე, მაგალითად, კენჭის ექსტრაკორპორალურ დაშლაზე. 2 სანტიმეტრამდე ზომის კენჭი შეიძლება დაშალო, იმიტომ რომ ამაზე უფრო დიდი კენჭების დასვლა შეიძლება მოყვეს დიდი ფრაგმენტების წარმოქმნა, რაც შემდგომში ახალ პრობლემებს შექმნის ობსტრუქციისთვის. რაც შეეხება ენდოსკოპიურ მიდგომებს, აქ სხვადასხვა მეთოდი არსებობს ამ კენჭის კონტაქტური დაშლის, ანუ მექანიზმი არის ლაზერული, ულტრაბგერითი, მექანიკური. ლაზერით და ზემოქმედებისთვის უფრო ნაკლებია უჩვენებები და შეზღუდვები, იმიტომ რომ ის ძალიან კარგად და ეფექტურად შლის კენჭებს, მაგრამ ზომებს რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს, როცა კონკრეტულ ჩარევაზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ თუნდაც მაგალითად იმისთვის, რომ თქვათ პაციენტს ურჩიო კონსერვატიული მკურნალობა კენჭის სპონტანურად გამოძევებისთვის. 5 მმ-მდე კენჭის 90% შემთხვევაში შეიძლება ადამიანმა თავისით გამოაძევოს, ანუ დაბადოს. 8 მმ-ზე ზემოთ სულ 10% შემთხვევაში შეიძლება დამოუკიდებლად გამოვიდეს. ამიტომ, როცა ჩვენ ვნახულობთ, რომ კენჭი არის შარცაწვეთში და მისი ზომა აღემატება 8 მმ-ს, აქ უკვე პაციენტს ძალიან ესე ფრთხილად ვეუბნებით, რომ რამდენიმე დღე ვთქვათ, შეიძლება ეს მედიკამენტი მიიღო, თუ კი არაფერი არ შეიცვლება და კენჭი არ გააკეთებს, ვთქვათ, მიგრაციას ორგანიზმის, მაშინ უკვე დაუგეგმო უფრო აქტიური ჩარევა. რაც შეიძლება ეგრევე გადაწყვიტო, თუ კი უფრო დიდი ზომის კენჭია, თქვა ჩარცაწვეთში, როცა იცი, რომ ალბათობა მისი გამოძევების სპონტანურად არის მინიმალური. აი აქ ამიტომ აქვს მნიშვნელობა კენჭის ზომას, რა თქმა უნდა და თუ კი თქვა ისა გაქვთ ხედველობაში, რომ რაც უფრო დიდია კენჭი, მეტი პრობლემა აქვს თუ არა, ტკივილთან მიმართებაში, რაც უფრო დიდია კენჭი, ნაკლებად აწუხებს ტკივილი პაციენტს. აი კენჭები, რომელსაც მარჯნისებურ კენჭებს ვეძახით, რომლებიც მთლიანად ავსებს მენჩვიალურ სისტემას, საერთოდ არანაირ ტკივილს არ იწვევს. არასდროს მოძრაობისთვის აქვს ცოტა ის არ ახშობს შარცადენ გზებს, ანუ შარდის პასაჟს არ არღვევს და ამიტომ ყრუ ხასიათის ტკივილი, თანხმდრილი ინფექცია და ამის გამოვლენები შეიძლება იყოს, მაგრამ აი თირკმლის ჭვალი, რასაც ქვია და ძალიან ძლიერი ტკივილი, დიდი ზომის კენჭებს როგორც წესი არ ახლავს. პირიქით პატარა კენჭები უფრო მავნეა ამ თვალსაზრისით. თუმცა ქაბატონზია, როდესაც დაუშვათ ან იგივე შეტევა არის სახეზე და აი ამ კენჭთან ერთად რაღაც ანთებითი პროცესიც არის თირკმელში. ამ დროს ალბათ პირველი ამოცანა არის ამ ანთებითი პროცესის ჩაცხრობა და შემდგომ აუცილებლად. კი ბატონო, ლითოტრიფსიული ჩარევის მეთოდიც არის რაღაცა? დიახ, ლითოტრიფსია ეს სიტყვით ნიშნავს კენჭის დაშლას, დაქუცმაცებას უფრო სწორად. და ეს შეიძლება მოხდეს გარეგანის ზემოქმედებით, სხივებით, შოკური ტალღის ზემოქმედებით, ან კონტაქტურად. ან ეს როდესაც რაღაცა იგივე ლაზერული თუ ლაპარასკოპი თუ რაღაც მეთოდით იშლება ქვა, კენჭი თუ რაც არის, შემდგომ ეს ნაშალი მედიკამენტოზებით გამოიდევნება თუ იმის რაღაცა ისეთი ამოღება ხდება? სპეციალური გააჩნია აი ამ ფრაგმენტებს არის ხანდახან მოზრდილი ფრაგმენტები, რომელიც საჭიროებს დამატებით ჩარევას და გამოღებას, მაგრამ სასურველია რომ კენჭი ისეთ ფრაგმენტებად დაიშალოს, რომ შემდგომში პრობლემა არ იყოს. ამას ცდილობს ექიმი. ეს ნარკოს დაქვემდებარებული ჩარევა. კონტაქტური ითხოვს გაუტკივარებას ზოგადს და დისტანციური არა. დისტანციური ლითოტრიფსია გარეგანის ზემოქმედებით არ ითხოვს გაუტკივარებას სპეციალურად ნარკოს და კონტაქტური ეს ჩვენ შევდივართ ორგანიზმში, ამიტომ საჭიროა გაუტკივარება. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც აი შეიძლება მის კენჭი რაღაც არ დაექვემდებაროს დაშლას და მისი თქვათ ბრძოლა მასთან გამოდგეს უშედეგო და მედიცინაში და ქირურგიაში ისეთი ქირურგიული ჩარევა გახდეს საჭირო. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ჩარევას აქვს თავისი რისკები. ჩვენ ამას ვითვალისწინებთ, პაციენტსაც წინასწარ უთანხმებთ, რომ ჩვენ მივდივართ ამ ჩარევაზე, მაგრამ შესაძლოა დაგხვდეს ასეთი პრობლემა, შესაძლოა მოხდეს ასე. და გადავიდეთ სხვა მეთოდზე. ეს ყოველთვის მიღებულია ქირურგიაში ოპერაციები, ამაზე გკითხავთ აუცილებლად, მანამდე მაყურებელი გველოდება და იქნებ პასუხად დიდი ხანია ცდილობს დაკავშირებას. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გისმენთ ბატონო, გესმით ჩემი ხმა? ცოტა ხმა მაღლა ისაუბრეთ ბატონო, ცუდად ისმის თქვენი ხმა. დიახ. დიახ.
აი მაგისტრის მაინც აბა რა ვიცი ვერ გავიგე შეგ. მადლობა რომ გვიყურებ, ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. ცუდად ისმოდა, ნამდვილად ბატონი საუბრობდა რომ რაღაც საკმაოდ ხანშესული მამაკაცის ხმა იყო ესეთი, რომ თირკმელში ქონდა 3 სხვადასხვა ზომის კენჭი, მათ შორის ერთ-ერთი 5 სანტიმეტრიანი თუ მილიმეტრიანი, არ ვიცი და როგორ მოვიქცეო ესე ეს ეპირა ძალიან რთულია. კონკრეტულ რეკომენდაცია რთული იქნება ეხლა რომ მოგაწოდოთ, მაგრამ როგორ მოიქცეთ ამ შეკითხვაზე გიპასუხებთ აუცილებლად. მეწვიეთ უროლოგს ვიზიტზე. ამისთვის სასურველია რომ უკვე გქონდეთ შარდის საერთო ანალიზი და ეხოსკოპია, ულტრაბეღეთი გამოკვლევა და დანარჩენს უკვე ექიმი აგიხსნით და დაგაკვალიანებთ, იმიტომ რომ ეხლა ასე ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია. სად არის ეს კენჭები? თირკმელში თირკმლის რომელ ნაწილშია, რა თქმა უნდა და რა პრობლემებს ქმნის, ამიტომ ორი გამოკვლევა მხოლოდ დასაწყისისთვის შარდის ანალიზი და ულტრაბეღეთი კვლევა. ქაბატონზე ხოლმე ღია ქირურგიული ოპერაციების ამაზე ვისაუბრეთ უკვე ძალიან იშვიათად, იმიტომ რომ ეს თანამედროვე ხელსაწყოები, ტექნოლოგიები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ავაცილოთ პაციენტს ასეთი აგრესიული ჩარევა, როგორიც არის ღია ოპერაცია. თუმცა იგივე კენჭის გამოდევნა და დაშლა არ ნიშნავს, რომ აი გავთავისუფლდით ნამდვილად გადაცემის დასაწყისში ვახსენთ, რომ შეიძლება რეციდივიც იყოს, პოსტოპერაციული თუ პოსტმკურნალობა, აი რას უნდა მიაქცევს პაციენტმა ყურადღება, რამდენად აუცილებელი და რა ინტერვალით ვიზიტი თქვენთან, უროლოგებთან. ანუ დაავადება არის ქრონიკული, მას ახასიათებს რეციდივირება, ანუ კენჭის შეიძლება წარმოიქმნას თავიდან, გაიზარდოს და ასე შემდეგ, ამიტომ ერთი კენჭისგან განთავისუფლება ერთადერთიც რომ იყოს ის, იმ შემთხვევაში ნამდვილად არ ნიშნავს განკურდებას. ამ დაავადებასთან მიმართებაში ეს არის ძალიან ისეთი მკაცრი რეკომენდაცია თქვენთვის, რომ ყოველთვის უნდა ეცადოთ შეიმოწმოთ, გადაიმოწმოთ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა, გაიკეთოთ მორიგი გამოკვლევა, თუნდაც ყოველ 6 თვეში ეხოსკოპია, ისევ შარდის ანალიზი და მიმართოთ ექიმს, იმიტომ რომ ეს შეუმჩნევლად შეიძლება თქვენთვის შეუმჩნევლად გაიზარდოს, ჩამოყალიბდეს კონკრემენტი და შემდგომში ამან მეტი ზიანი მოიტანოს. ამიტომ სასურველია რომ ვიცოდეთ, რომ კენჭოვანი დაავადება შეიძლება განმეორდეს დროთა განმავლობაში და ეს არის მორეციდივე დაავადება ქრონიკული. სხვადასხვა რეკომენდაციებს ვაძლევთ ჩვენ, ვთქვათ, როცა პროფილაქტიკაზე ვლაპარაკობთ პაციენტებს, ვისაც ჰქონია, ვთქვათ, უკვე ეს პრობლემა და იმ ადამიანებს, ვინც დასაწყისში ვთქვი, ვთქვათ, არ უჩივის ამ პრობლემას, მაგრამ უნდა რომ მიხედოს თავის ჯანმრთელობას ამ თვალსაზრისით ჩვენი ეგზოგენური ფაქტორების გათვალისწინებით. არის პროფილაქტიკა არსებული პრობლემის შემდგომ ნიშნავს მეტაფილაქტიკას. როდესაც იცი პაციენტს რა შემადგენლობის კონკრემენტი აქვს, რა შემადგენლობის ნალექი იყო, ქიმიური შემადგენლობის, უკვე კონკრეტულად შეიძლება მას შეურჩიო დიეტა, კურნალობა და ასე შემდეგ, ანუ რეკომენდაციები. დიახ. იმიტომ რომ ზოგადად კენჭების დროს თქვათ, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი და ბალანსირებული კვება, მაგრამ ყველა კენჭისთვის, სხვადასხვა შემადგენლობის კენჭებზე, სხვადასხვა მიმართულებაა ამ შემთხვევაში, ამიტომ აუცილებელია სანამ რეკომენდაციას მისცემს ექიმი პაციენტს შარდკენჭოვანი დაავადებით, განისაზღვროს რა შემადგენლობის კენჭები აქვს, ქიმიური შემადგენლობის. კი ბატონო, და მაინც აი წელს 6 თვეში ერთხელ თუ წელიწადში ერთხელ საკმარისია ვიზიტი დაუშვათ პრევენციისთვის. სასურველია 6 თვეში ერთხელ. იმიტომ რომ კენჭი შეიძლება 1 თვეშიც ჩამოყალიბდეს. მორიგი მაყურებელი გველოდება სატელეფონო ხაზზე. საღამოშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ბატონო, როდესაც შეტევა წელი კენჭოვანი დაავადებაა თირკმელში. აი ამ დროს გამაყუჩებელი რა შეიძლება გამოვიყენოთ? მომხსნელი, ტკივილგამაყუჩებელი. მადლობა ზარისთვის. ალბათ პაციენტს უნდა კონკრეტული მედიკამენტი დაუსახელო, მაგრამ მე მგონი ეს ცოტა რთულია, არ ჩაგვითვალონ რეკლამად, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოიყენება არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო პრეპარატები. მაგალითად, დექსალგინი, ვატორლაკი, ტორადოლი, აი ამ ტიპის პრეპარატები ყველაზე ეფექტურია.
არა თქვათ ნოშპა, ბარალგინი, სპაზმოლიტიკები, რომელიც უფრო ტრადიციულად გამოიყენებოდა, არამედ არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო პრეპარატები. ისინი ტკივილსაც ხსნიან და კენჭის ირგვლივ შეშუპებასაც ხსნიან, რაც აადვილებს შემდგომში კენჭის გადაადგილებას. კი ბატონო, და ქალბატონზე ჩვენ საუბრობდით, რომ ანუ პრევენცია ეს არის რაღაცა გარკვეული ჯანსაღი-კვება, რაღაცა რაციონიდან გარკვეული ტიპის საკვების ამოღება და ასე შემდეგ. როგორი იქნება ჩვენ ერთხელ უკვე მკურნალობის შემდგომ ჩვენი რაციონი? ეს არის თუ არა დამოკიდებული იმაზე, თუ რა ქიმიური შემადგენლობის კენჭი გქონდა და ამის მიხედვით არის თუ არა აუცილებელი ამ დიეტის დაცვა? რა თქმა უნდა დამოკიდებულია. ყველა ნებისმიერი შემადგენლობის კენჭისთვის საერთო რეკომენდაცია არის ის, რომ ჩვენს ორგანიზმს ძალიან სჭირდება წყალი, სითხე, იმიტომ რომ 70% ადამიანის ორგანიზმი ეს არის წყალი. ამიტომ არ უნდა მოხდეს გაუწყლოვნება. საკმარისი რაოდენობით სითხე უნდა მიიღოს ადამიანმა და რა არის, რამდენია ეს საკმარისი რაოდენობა? ეს არის 1200 მილilitrიდან 1600 მილilitrამდე. იმ ადამიანებისთვის, იმ პაციენტებისთვის, ვისაც აქვს თქვა სხვა დაავადებები, გულის უკმარისობა, ქრონიკული მაგალითად, შაქრიანი დიაბეტი, თირკმლის ქრონიკული უკმარისობა, აქ რა თქმა უნდა, ასე თამამად ვერ ეტყვი პაციენტს, ჰიპერტონული დაავადება თუნდაც, რომ აი ამდენი სითხე მიიღე, მაგრამ ექიმთან შეთანხმებით ეს უნდა განისაზღვროს. არიან პაციენტები, რომლებიც მუდმივად ღებულობენ შარდმენ პრეპარატებს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამის შევსება მოხდეს. როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, თქვა, ჭირდება მას იმ მომენტში სითხე თუ არა, ეს ძალიან მარტივია, მაგალითად, წყურვილის შეგრძნება, ყოველთვის უნდა დაიკმაყოფილოს ადამიანმა. პირის სიმშრალე, ერთ-ერთი სიმპტომი, რომელიც გვეუბნება იმას, რომ ორგანიზმს აკლია სითხე, ძალიან მნიშვნელოვანია გარემო, თქვა, კლიმატური პირობები, ტემპერატურული სითბურის ზემოქმედება, როცა ცხელა და მაღალი ტემპერატურა, რა თქმა უნდა, კარგვა სითხის ხდება არა მარტო საშარდე გზებიდან, შარდის სახით, არამედ სუნთქვის დროსაც, ოფლის სახითაც, კანიდან ორთქლდება სითხე, ამიტომ ამ დროს მეტი სითხეა, რა თქმა უნდა, საჭირო და რაც შეეხება კვებას, კვება უნდა იყოს ბალანსირებული, ანუ სარკინჭოვანი დაავადებასთან მიმართებაში შემიძლია ასეთი რეკომენდაცია მივცე პაციენტებს ან უბრალოდ მაყურებელს ჯანსაღ დიახ, როგორი უნდა იყოს მათი რაციონი? რაციონი უნდა იყოს ბალანსირებული. ანუ ზომიერად უნდა იყოს ხორცეული პროდუქტის, ბოსტნეული პროდუქტი, რაღაცა თქვა ერთი მიმართულებით გატაცება ეს არ არის კარგი. მაგრამ როცა ვთქვათ კონკრეტულად გარკვეული შემადგენლობის კენჭებზე ალაპარაკი, ქიმიურ შემადგენლობის, მაგალითად კალციუმის შემცველი კენჭები, როცა უჩნდება პაციენტს, ოქსალატები, მან უნდა შეზღუდოს აუცილებლად ყავის მიღება, კონცენტრირებული ჩაის მიღება, შებოლილი პროდუქტების მიღება, ცხარე, მარილიანი საკვები, დიდი რაოდენობით რძის პროდუქტიც არ უნდა მიიღოს. იქ სადაც ურატულ კენჭებზეა ლაპარაკი, შარჯავა კენჭებზე, აქ მაგალითად ხორცი უნდა გამოირიცხოს, თევზეული უნდა გამოირიცხოს და მეტი აქცენტი უნდა გაკეთდეს რძის პროდუქტებსა და მცენარეულ პროდუქტებზე. თქვათ, ფოსფატური კენჭების დროსაც ყურადღება ექცევა კალციუმის ნაკლებად შემცველი პროდუქტების მიღება, სასურველი. ასე რომ, ამაში მდგომარეობს ზუსტად ექიმის როლი, რომ სწორად დააკვალიანოს პაციენტი კვებასთან დაკავშირებით. გასაგებია და ხშირად არის აი შემთხვევები, როდესაც უკვე აი ორგანულ განკურნებას, კურნალობას აღარ ექვემდებარება და მისი თქვათ გადანერგვა ხდება საჭირო, ამდენად აწყდებით ნევროლოგები ასეთ. ხშირად ნამდვილად არ არის და ეს არის ძალიან კარგი, რომ ხშირად არ არის, მაგრამ არის რა თქმა უნდა ესეთი ტერმინალური სტადია დაავადების განვითარების, მარჯნისებური კენჭები, მორეციდივე ხასიათის, მაგალითად, როდესაც არაერთი ჩარევა აქვს პაციენტს გაკეთებული უკვე, განლეულია თირკმლის პარენქიმა, ჩამოყალიბდა ქრონიკული უკმარისობა თირკმლის და რა თქმა უნდა, როდესაც ყველა რეზერვი ამოწურულია, რჩება მხოლოდ ერთი დიალიზზე გადასვლა და თქვათ თირკმლის გადანერგვაზე ფიქრი. სამბედნიეროდ ხშირი არ არის ასეთი სიტუაცია. არის გვერდითი დაავადებები, რაც შეიძლება თირკმლის ქრონიკულმა თქვათ აი ამ კენჭოვანმა დაავადებებმა გამოიწვიოს და რას ექცევა ხოლმე ყურადღება, აი რომ მონათესავე სპეციალისტები უროლოგებთან ერთად კურნალობის პროცესში ერთვებიან ხოლმე. თუ დგება ასეთ საჭიროება? დგება რა თქმა უნდა, მაგალითად სარკინჭოვანმა დაავადებამ შეიძლება ჩამოაყალიბოს თირკმელში ისეთი პათოლოგია, ნეფროსკლეროზი ჰქვია და ამას მოყვა შემდგომში არტერიული ჰიპერტენზია, ძალიან მდგრადი. ნეფროგენულ ჰიპერტენზიას ვეძახით მას, ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც მაღალი წნევების მიზეზი არის თირკმლის ქრონიკული დაავადება,
მაჩვენებლები მისი არის ძალზედ მაღალი და თქვათ პაციენტები 200-220 სისტოლური წნევით დადიან და ვერც კი გრძნობენ ამ წნევას და რა თქმა უნდა ამას მერე შეიძლება მოყვეს სხვადასხვა გართულებები, ნევროლოგიური, კარდიოლოგიური გართულებები და ამ სპეციალისტების დახმარება გვჭირდება ხოლმე. ნეფროლოგები ჩვენი მონათესავე სპეციალისტები არიან, საუკმარისობაზეა თირკმლის ლაპარაკი ჩვენ უკვე შეთანხმებულად ერთად ვაძლევთ რეკომენდაციებს პაციენტს. თითქოს ეს კი ბატონო, ქაბატონზია პრინციპში დასასრულისკენ მივდივარ და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი მაყურებელს, რომ ყველაზე მთავარი იმისთვის, რომ გაუფრთხილდეთ საკუთარ თირკმელს, ეს არის მოკლედ იკვებოთ რაციონალურად და მოკლედ მიიღოთ ბევრი რაოდენობით სითხე. პრინციპში ამოწურულია ჩვენი გადაცემის დრო, მაგრამ ბოლო მაყურებელი გვირეკავს და მე მივცემ საშუალებას ქაბატონზია ამ ერთხელაც უპასუხოთ მაყურებელს. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. კენჭის გავიგე რომ ექნება ნაღველში კენჭი რომ ექნება მაინტერესებს რა უნდა იქნება ნაღველში ხო ამ საკითხზე ჩვენ თირკმლის კენჭოვან დაავადებებზე საუბრობთ პრინციპში ცოტა მგონი სხვა სპეციალობა ნაღლის ბუშტის კენჭის გამო უნდა მიმართოთ ზოგად ქირურგს აუცილებლად კი იმიტომ რომ ქაბატონი მზე არის ექიმიუროლოგი ქირურგს ან გასტროენტეროლოგს ყოველ შემთხვევაში ეს მაინც ქირურგიული პათოლოგიაა საბოლოო ჯამში და ამიტომ გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ქაბატონზე რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი 2019 წლის ჩემი ექიმის პირველი გადაცემა ამით დასრულებულია 1 საათის განმავლობაში სტუმართან ერთად თირკმლის კენჭოვან დაავადებებზე გესაუბრეთ გადაცემის სტუმარი იყო ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის უროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი მედიცინის დოქტორი მზია დიდმაინძე სტუმართან ერთად პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე მუშაობდი ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს ზუსტად 21 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით ნახვამდის